რაღაც შიგნით უნდა იყოს წერური ნაპერწკალი, რომელიც დაგაწერინებს. ტექსტი ვერ მინდა ჩავატარე, ცოტა პროვოკაციული კითხვა მაქვს. აქ დადგა აღიარების დრო. მას მეუბნები. განიკითხავდნენ რომ როგორ გაბედა. ოჯახი დაანგრია, შვილები უნანად დატოვა, მთელი ცხოვრება, რამდენჯერაც ქმარი დათვრებოდა, ოქრო ბიჭი, რომ ამას უნდა დათვრებოდა. მოეთმინა, ჩვენ ხომ არ ვაიძულებთ ქალებს დარჩნენ მოძალადეების გვერდით. ძალადობა მიერ ძალადობა შობს. თუ რაღაც ძალიან ცუდი დაგემართება, შენ ვალდებული ხარ ამ ტრაგედიას შეეწირო. საყვარ ადამიანს დაკარგავთ, მეგობარს, მშობელს, ცხოვრება გრძელდება და ცხოვრება შანსს რო გაძლევს, ჩვენ უნდა მიიღო. მე გამოვიარე ჯოჯოხეთი, როდესაც ბუმი ატყდა წიგნზე აღიარება ხელის გულზე. თუ მწერლობა მართლა გინდა, ფარხმალი არ უნდა დაყარო. მეორე შანსი ფაქტიურად გადავწერე. ორმა მეგობარმა რაღაცა შენიშვნა მომცა, ჩემთვის ძვირფასი ადამიანები იყო, მათი აზრი გავითვალისწინე და აი ეს წიგნი ფაქტიურად თავდაყიდა და დავაყენე. შენს ტექსტთან ყველაზე ინტიმური ურთიერთობა შენ გაქვს და შენს პერსონაჟებსაც ყველაზე სიღრმისეულად შენი ცნობ. მე ახლა მეორე საიდუმლოს გავამხო. როგორი სიურპრიზებით ხარ სავსე თინათინ. შეიძლება მომდევნო წიგნში უარესებით რას მელაპარაკები შოკირებული.